ზუდუ ბანდა. მოგესალმებით, დაგიბრუნდით ისევ CSGO TV-ს როტინი შევჭამე, მაგრამ რა ვქნა, დღეს ბუმს კიდე ერთხელ გავამწარებ, მაგრამ ჯერ არ ვიცით რითი, ასე რომ ბუმ ჰელო. გამარჯობა. What? ხო, რა მოხდა? დავით შეუცებ წამიერათ ახლა. ახლა გავგონ. Let's go, let's go. მოდი მაშინ ვითამაშოთ რაზე? სახეში სილის გარტყმაზე, ბრატ, ხმას ხო გაიგებ? აი ბახ, ერთი მაგარი გაირტყი სახეში, ვინც წააგებს ის. დავაი. ცოტა რაღაცა წავიკრინჯე თავიდან, მაგრამ მეტია მეარ წავაგებ და კაი კაცანის ხმას გავიგებ შენგან. ვიდეო სპონსორია CSGO Fast, რომელს ლინკიც აღწერაში პირველივე ხაზზეა, თქონა იქნება რომ ერთხელ მაინც გადახვიდეთ და ახალ მოთამაშეებს დემო ბალანსზე დაუჯდებათ $100, ასე რომ წარმატებები ყველას. კიდე რამე ჩელენჯი ხო არ გინდა ნიკო? თან, ფახოდ. ანუ იარაღები რო ავირჩიეთ წინაზე. I don't know. შეიძლება. გლოკი და კალაშა. გლოკი და კალაშა მარტო? ხო. და სიტიში მარტო M4 და USP. ხო, ხო, აბა. ბაზარ ვაგზალ. გათხარ გაირტყა. პადლეცი. ჩვენ გაირტყავ, ბრატ, ტიშტო. ნახოთ, ბრატ. ერთად ვიმოძრავოთ თუ გავიშვით. ო, არ ვიცი, როგორც გინდა, თუ გინდა გამომყევი, თუ გინდა არ გამომყვე. არ მეც თუ მომინდება გამომყვევი, თუ არ მომინდება არ გამომყვები. მე არ ვიცი მაპები გამიგე. ვა. როგორ არ მოკვდა, ბრატ? პრომა დო ტიპმა ძმაო. მეორე? აღო. ძალიან ზესკად გამაზრო. Commit me bro, commit me bro. იგი full HP-ა რო იცოდა. არა, არა, გავარტყი ხ. 10-მდე დავითვლი და მოკლები. 1 2 3 4. ხო მოკდი ხო ხო. 2-0 მეგობრებო, ნიკას სასარგებლოდ და ბუმი დღესაც ბუმ. არ პეს არ გავირტყა. ოკეი. მანდა, მანდა. სამი თეთრი. აუ, ამახია, ვაიმე. თორე სახის აძრობდი, აი იმენა პირდაპირ. იმენა 40-ის ლობიო მზადიყო, ხო? ვახ, მერც პიცა ვარ ეს ვინა, ბრატ. ეე, კილი არ გეთვლება. როგორ არ მეთვლება? აფკაილია. მოუკდი, ახლა მოუკდი მე. მანდა დიგლით. წინ, წინ, წინ. მარჯვნივ, მარჯვნიდან გამოვა. მარჯვნივა, მაგის უკან, მარჯვნივა. აგე, ხო და ინახე. აია, კიდე მოხვდა. ეგ არის. 3-3. ო, დაიწყო სიტუაცია, მეგობრებო. აღარ მომწონს მართლა ოღონდ. ეხა ნახე ამას. ეს რა არის კედელზე? ეს არის შენ რო გაიწყო. შენ ხარ, შენ ხარ ეგ რო გაიწყო. ვახ, შენი ფლეში რა თუდა დისროლე. სად არის, ბრა? შენთან არის მეორეც, შენთან არის. მოკვდი. Yes, აბა რა. 27 დავაკელი, ბრა. აქ არის. ცოტაც და მოკლავთ. 4-4, როგორცოთ ბუმი. ბუმი მიკაჩავს, ბუმ ვარჯიშობდი ხო შენ, უეჭველი? კი, ძმაო, დეიზის თამაში დავიწყე, ტიშტო, მე ომებში ვარ, ნამყოფი უკვე. ორივე აქ არის, ბრა, ტიშტო. ნო. ერთი აქა. აუ, ტიპი მელოდება, ჩაკლებული აქ საკაიფოდ. უკან, უკან, უკან. არა. კარე ბიჭო, კარე. გამოიღებ რა. ეხა დაშტერდნენ შემი რა არის? ფუ, მე მივდივარ ტიპები თქვიას არ მაცილებენ ამას. 6-4 ბუმ. მოკაზე აქცევს. ბიჭო. დაიჭი. მარკ. არა! გადავრჩი. აუ, მანა ბრონის კიდვა დამავიწყდა. აუ, რა ცუდად მივაყარეო. მარცხნივ მან ადი და აი აი ხარ და მეორე მანდარი პირდაპირ წინ. მან ყუთებში ზის. მან არა, მან გადავარდა სმოუკი ტყვილა ის. არ გადავარდა. წინ არის, წინ არის. მარცხნივ მანდარი. აი მანდ. ხო გითხარი, სადღაც მან დიჭდა. ისტი, ჩემ მარჯვნივ ვიყო. 6-5 აქ. 6-5? აუ, ბუმ, დავიზაბე ხო ის შენ? აი, სუქემოდან მე რატომ მივდივარ და შენ ზემოდან, ბრატ? რა, მაგრამ მოქმედი დაშკარა. Fire in the hole.
იმა რა გამადო ხო ნი შენ გამო მოუკდი ძმაო გამიფლეშე და მოუკდი ღმერთსピცა ვარ იმენა მომპარა ესე გამიჩალიჩა გაჩრდი გამიფლეშე და გაშ გათეთრება გაიარა და მომმატყა ეგრევე აქსის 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 აუ გაჩუმბი ბუ Let's go. აი ზემოდან მიდიوار ხმე. პირველად მთელი 7 რაუნდის შემდეგ. დავაი მით შენსკენ ვარ. Come out. ორა ლიმონკების ფაიტი წავიდა ჩემი, კაი. მოდი მოდი აქ ამსვი. დაჩეკი. მოდი აქ. აქ ჩაიკუზე, ჩაიკუზე მიდი. ვახ, საჩემო აგდო ამ ჩემისა, მან ჩემო აგდო. ვერ შევედით, კაი. 7-6 ბრაც. 8. აა, 8-6. კაი, აქედან მარტო USP და M4. რო არ მაქვს USP? აუ, კაი იყოს ეგ. P2000. შემდეგზე დაგიგდებ, კაროჩი. Let's go main. აი, აქედან როგორ გავნა. ქვემოდან მოდიან, ქვემოდან მოდიან. ვაა, ხო არ გადაო. Yes, ეს მე მოკალე. მესროლე, მესროლე. კაი. ანუ ეხა ორივე მე უნდა მოკლა, თორე ვაგებ. არა 9-მდე 9-მდე ანუ ასე რომ ხო არ ხადავ წაგებული გაგ ბუმ ნახოთ ორივე რომ მოკლა ვა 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 რა ყერცხია აუ მაინც გამარტყა უნდა მოკლა ბუმ მაშინ იქიდან ამოვა კიბიდან მარცხნივ აი მან ჩას ამას აი აუ იმენა აჭამა ტაქტიკური იყო ეგ ტაქტიკური ის ისე სხვა შორის მოგების შანსი მაინც გაქვს თან თუ წავაგებთ ხო მაგით ოდნა ტაქტიკურად ხოლმე ხარ მოვაგებინე რა რა აა გამიგე მე ხარ ახე ეს ო დიფუზ კიტი მაგ M4 მაგ და შეგეძლა მიცქირო 1 დიდი გიცქი 2 3 ორივე მანდა? აუ რატომ მოკა? ჰა? 250 კამეთმი ბრო. მოდი ჩემი, ვსო. იმათაც გაუფლაშდათ. აუ მეორე ვერ მოკალი, ბრატ. ზემოდან ჩამოვა. ვა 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 ბუმა ნახერები იცის. ჩამოვიდა, ჩამოვიდა სმოუკში. ზემოთ, ზემოთ, ზემოთა. აი. არა. არ მოკლა. არ მოკლა, თორე წააგებ ბუმ. მეცხრე რაუნდს მოიგებ. გაიგე. თუ მოკლავ წააგებ ბუმ. ბუმ შენ ადგილს ზე ცოტა აი ეგრე რა. IQ-ს გამოვიყენებდი. ეხა ორივე შენ რომ მოკლა, ნიჩი არ ჩება, ხო არ გადაო. ოკეი, წააგე. გ და გ 12-10 ბუმ. არა, ბუმა თამაში დამუღამა ხა მაგ სვეჩი იყო მართლა. მე ქერი ნახე. ჰაიესტ ედი არის ბრატ მე. აუ გაჩუმეთ. აა ჩემი გარტყმის ძროა. შენი გარტყმის ძროა კი. მოიცა. აუ რა ცუდია კამერას რა არ თავს. რო კარგად გაიგო გამიგე? ხო, მიდი. დაიცა. აх ჩემი რა. მიდი, უსმენ. უსმენ. 12-11 როგორ წავაგე? 12-10. ო არა, 1-ი წავაგე. არა, 10, 2-ით. ვარტყავ ეს 1, 2. აა!